დღეს საქართველოს ეროვნული გმირის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს ყოფილი თავმჯდომარის ჟიული შარტავას დაბადების დღეია. ის 81 წლის გახდებოდა. ამასთან დაკავშირებით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ აფხაზეთის მთავრობის წევრებთან ერთად ჟიული შარტავას საფლავი გვირგვინებით შეამკეს. მათ ეროვნული გმირის ხსოვნას პატივი მიაგეს და მისი ღვაწლი კიდევ ერთხელ გაიხსენეს. ღონისძიებას აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები, ჟიული შარტავას ოჯახის წევრები და ვეტერანთა საზოგადოების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღეს ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს პირველი ეროვნული გმირის საფლავზე, ბატონი ჟიული შარტავას საფლავზე. ის იყო ადამიანი, რომელიც დაბადებული იყო მოწოდებით გმირობისკენ, ძალიან დიდი პატივია მეკავოს ის პოზიცია, რომელიც ერთ დროს ეკავა მას. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის სიცოცხლე, რომელიც მან გასწირა თავისი ქვეყნის და სამშობლოს სიყვარულისთვის, ძალიან მალე ქართულ-აფხაზური ურთიერთობით და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით დაგვირგვინდება. 7 მარტი ჩემთვის ძალიან ბევრ ემოციასთან არის დაკავშირებული. ჟიულის შემართება, გამბედაობა, ეს არნახული უშიშარი სულისკვეთება ყოველთვის იყო ჩემთვის ძალიან დიდი სტიმული, ძალა. მან ბევრი მტკინვეული და რთული წელი გაიარა მის თანამებრძოლებთან ერთად, თუმცა ამის მიუხედავად სიცოცხლის ბოლო წუთამდე ისინი იდგნენ ქვეყნის სადარაჯოზე და ემსახურებოდნენ საკუთარ ხალხს და ქვეყანას.